გაუშვით შეიძლება კუბასანიკიძე პირველი ვიდეო. ივანიშვილს ჯერ კიდე უტოვებენ გამოსავალს, მან უნდა შეასრულოს 12 პუნქტიანი შეთანხმება, შეთანხმები არა, ულტიმატუმი დავარქვათ ასე. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის მიხეილ სააკაშვილის საკითხი. Man Mikhail Saakashvili უნდა გამოუშვას. Მოუწევს გამოშვება. Თან მე ვფიქრობ რომ მალე ალბათ. ხვალ. Ну რა შეიძლება ტიპიური გუბაზი? ხვალ გამოუშვა. Და საიდან იცის ეს ინფორმაცია ვინ უთხრა? Მოკლედ მე მგონია რომ ლანდები ხო? რო გავახმოვანოთ ახლა გულში რასაც ამბობდა რა. Saakashvili კი არა, ივანიშვილმა Saakashvili უნდა გამოუშვასო. ან ან მე გადამიხადოს. არ, ან ქართულმა ოცნებამ გადამიხადოს იგივე ფული. რასაც მიხდება მიშაო? მიშა. და ვაფშე პრობლემა არ მექნება მიშაზე. ჭირსაც აუღია ეგ კაციო. და მიშაში შეგაძვრენ თუ ცოტა ხანში დაიწყებს თუ გადავხო. ხო და აი მე მაგას აუხრო. აი ეხა უყურე. დაიფარებს გობელენს ეგრევე გაიხდის იმ პოლშაში. აი ისეთ რა თქმა უნდა გაი რა მეთქვა გაი დაიხურავს გობელენს გაი. არ გადაუგდია. გაიხდის პოლშარკებს. გობელენს არა გასოფია. ეგ ხო ის როგორ პოდია. Super გმირები რო იმაშები კოსტუმს იხდიან, მაგრამ რა იცო იმახავი. ო, პარტ ბილეთს ექნება რაღაც შენახული თუ მოესრო კონკავში. ისე მართლა super გმირის ფორმა იყო ეს გობელენი და ეს პოლშარკები. საერთოდ ქართულ ცნებაში ეგეთ ხალხი არ არის, მაგრამ აი სათამაშოში გაზეთის რედაქტორი რო არის. რომელიც უბრალოდ სადისტურად ექცევდა თავის თანამშრომლებს, რა რომ გაიხადე, აბა, ფულს რო გიხდი, გაიხადე და ისე შემოურბინე რედაქციაში და ერთნაირად რა გქონდა? ღირს თუ არა რამდენიმე 1000 დოლარად გუბაზის ეგე გაფარჩაკება რომ გობელენი გაახდევინო. ჯო იცი რა არის? ჩააცვა და ასე. იცი რა არის? ეხა ქართული ოცნების მხრიდან რეალურად ხო? ხო, ერთია რომ უფრო მეც იმეტყველებს ქართულ ოცნებაზე ვიდრე ხო, მაგრამ ვიღაცა რო ის ეს უნდა იყოს. ხო, ეს უნდა იყოს. დამოუკიდებელი ტიპი. ფიზიკური პირი. არა, შენ რო იყო მაგალითად. დამოკიდებელი არ ხარ, მოცნების მომხრე ხარ, მაგრამ დაუხარჩე შენ. არის და არის საშუალება. თუ მე სხვათაშორის არ მაქვს პრობლემა, რომ ადამიანს რა ეგეთ ადამიანს ეგრე მოუწევს. რამდენს გადავხდი თვეში გუბას რომ ეხა პირობა. ეს თანხა უნდა დაასახლო და ამ თანხაში ეთერში პირდაპირ ბოზების ეთერში პირდაპირ იღებს იმას გობელენის ქუც, იძახისო ყველაფერი გამიცრავდა, მიშა არის ხოველი. ოქრო და სექსი უნდა ეროვნება არ გააჩნია სომეხია მაპატია თვითონ ციტირებ ვიფასო სომხებო ციტირებ გუბას თორე გუბაზ მაგით ეჭუბებოდა არმენოფობია და ასე შემდეგ რა აი რამდენი გინდა აი ერთ რამდენი ის გადაიხდა ეგ ისეთ кай სცენარია მომენტ მაგაში ცოტა მეტი უნდა გადაიხადო ვიდრე მიშააძლევდა იცი რა არის არა ეგ როგორ არის ბიზნეს რო იწყებ ითვლი როგორ პირველი არის ერთჯერადი თანხა ანუ ინვენტარიზაცია რომ მოახდინო და მე არის ყოველთვიური გასავალი უკვე რა არა აქ ბიზნესი და დაუშვა რა ეს რაც ეხა შემოვიდა არა ეს რაც შალვა მაღწერა ეს არის ერთჯერადი თანხა იმიტომ რომ ეს უკვე აქტია არა ერთჯერადი მე არის უკვე ყოველთვიური არა ყოველთვიურად ჩვენ მე როკი გამოდი და რასაც მე არის ყოველთვიურად და მაგაში პადიომი რამდენია 12-დან დავიწყებდი ის 15-ზე ამიწევდა და დათახტებოდით კი ანუ 15000 ლარი აქტში აქტში თითო პერფორმანსში და მე არა და მე თვეში 5000 რამდენი პერფორმანსი შედიოდა 5-ზე არ წამომყვებოდა ალბათ 7 და 8-მდე წამ 8000 ლარად თვეში რამდენი პერფორმანსი არა, თვეში პერფორმანსი არა, უნდა გამოვიდეს და ილაპარაკოს. პერფორმანსი ცალკე აქტებია. ხო, იმათო და რამდენჯერ უნდა გამოვიდეს? როცა დაუძახებ? მათ შორის რა, მაგრამ კვირაში 3. სტუმრები რო ეყოლება? 10, 10 თვეში. ხო, რა, დაახლოებით. სტუმრები რო გეყოლება? ხო. აი ცოტა რო. აა, არ არის ტელევიზია. ცოტა რო გაზი აკლია სიტუაციას და მაგრამ შემორბის გუბაზი რა. ხო. რასაკეთო, რა არიცი? მაგრამ ისეზავდა სუფრას დაამძიმებს და ძანცულად მოიპრობა ხო თვითონ გუბაზის ფიგურა სუფრას თორე ეს იკადრებდა თან მაგარი პერფორმანსი ეს თამადობას იკადრებდა 7000 ლარი თვეში და
15000 ლარი ერთ პირველ აქტში. მაგრამ შეიძლება მეორე კიდე უფრო მაგარი. რა, მე მგონი ეს მე მგონი რომ ძირფასო ბიზნესმენებო? არა, გუბას. მე მგონი ეს უნდა იყოს ერთად რა. არა, არა, აღარ უნდა. თქვენ შეიძლება გამოიყენოთ. ხო და აღარ უნდა დასო პენსიაზე ერთჯერადი. არა, არ წამო. უხამსი წინადადება ფილმ ხო გასო. არა, არის. რას არ წამოვა? გუბაზე არის ხა? არა, არ წამოვა. საბოლოო ჯამში გუბაზე არის ხა? 1 მილიონი მიეც. გუბაზე არის ხა თავისუფალი აგენტი. ანუ ფრილანსერია რა, რეალურად. და ეგ აშინებს. მე მგონია რომ შენ რაღაცა გარანტიები უნდა შეესთავაზო, სამუდამო კონტრაქტი უნდა გაუფორმო. მილიონი მიეც. აი პირდაპირ ხო აიღე და დააშენ მილიონი. უხამს წინადადება ფილმი არ გახსოვ? აში გაიხადოს თო. და მერე მე ემოცი კიდე. გაიხადა. არა, რა სიყიც რა, ან პირდაპირ ეთერში გაიხადა. მისი ეს ცხოვრებისეული მიზანი შესრულდება. შეიძლება თავი დაიბრიდოს ღმერთმა არქტეს კაცო და რო გაიხადოს პირდაპირ ეთერში ინგასთან. თუ ეთყვი იზამს მილიონად? არა, მილიონი მაგას როგორ უნდა მიცი? მილიონად ყველაფერს. არა, ბაჩომ სხვა რამეზე. მილიონი ნაუმი კემბელი გა. არა, არა, ბაჩომ სხვა რამეზე მიპასუხა, რომ სხვა, ესე იგი, შენ თუ სამუდამო კონტრაქტში შეესთავაზებ და სხვა გარანტიებს ერთჯერადი თანხა მილიონი და ვсё. ზატომ თქვენ. არა, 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 ეს მილიონი. არც მილიონი, მილიონი თურქული ლირაც კი არის ეგ რა.